საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში 2020 წელი. კონსტანტინე სტანისლავსკი მსახიობის მუშაობა საკუთარ თავზე. მოსწავლის დღიური. ქართული თარგმანი გამოცემულია 1959 წელს. თავი მეორე. სცენიური ხელოვნება და სცენიური ხელოსნობა. მე-15 ჩანაწერი. არკადი ნიკოლოზიძის სიტყვამ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. იყო წუთები, როდესაც მივდიოდი იმ დასკვნამდე, რომ სკოლა უნდა დამეტოვებინა. ამიტომ იყო, რომ დღეს ტორცოვთან შეხვედრისას განვაგრძე შეკითხვები. მინდოდა საერთო დასკვნა გამომეტანა ყველაფრიდან, რაც ნათქვამი იყო განვლილი გაკვეთილების შესახებ. საბოლოოდ იმ დასკვნამდე მივედი, რომ ჩემი თამაში შედგება შენაერთებისაგან, რაც საუკეთესოა ჩვენ საქმეში. ესე იგი, ზეშთაგონების მომენტებისა და რაც ყველაზე ცუდია, მანჭვა გრეხვისაგან. ეს ჯერ კიდევ ყველაზე ცუდი არ იყო, მამშვიდებდა ტორცოვი. რასაც სხვები აკეთებდნენ, ის უფრო ცუდი იყო. შენს დილეტანტობას შეიძლება უწამლოთ რამე და გამკურნოთ. ხოლო სხვების შეცდომები ეს შეგნებული პრინციპებია, რომელთა ძირფესვიანი აღმოფხვრა მსახიობის ბუნებიდან არც ისე ადვილი საქმეა. ეს რაღაცა, ეს პრინციპები, ხელოვნების ექსპლუატაცია. რას წარმოადგენენ ისინი? ვკითხე მე, თუნდაც იმას, რასაც ველიამინოვა აკეთებდა. მე ფეხზე წამოიჭრა ველიამინოვა. მე ესეთი რა გავაკეთე? თქვენ გვაჩვენებდით ხელებს, ფეხებს და მთლიანად თქვენ თავს. კარგია ხომ, როდესაც სცენაზე უკეთესად შეიძლება ადამიანის დათვალიერება. მე ვაჩვენებდი ხელებს და ფეხებს, საგონებელში ჩავარ და საბრალობზე თუ ნახავი. დიახ, სწორედ ფეხებს და ხელებს. საშინელება, საზარელია, იმეორებდა ველიამინოვა. მე რას ვაკეთებდი, არც კი მახსოვს, არც ვიცოდი რას ვაკეთებდი. ყოველთვის ასე ემართება მთელს არსებაში გამჯდარ ჩვევებს. მაშინ რატო შემაქეთ? იმიტომ რომ ლამაზი ხელფეხი გაქვთ. მე რა არის ამაში ცუდი? ცუდი ის არის, რომ თქვენ მაყურებელთა დარბას ეკეკლუცებოდით. კატერინას კი არ თამაშობდით. შექსპირმა იმიტომ კი არ დაწერა ჭირვეული ცოლის მორჯულება, რომ მოსწავლე ველიამინოვა ფეხებს უჩვენებდეს სცენიდან მაყურებელს და ეკეკლუცებოდეს თავის თაყვანისმცემლებს. შექსპირს სულ სხვა მიზანი ჰქონდა, რომელიც თქვენთვის უცხო შეიქმნა, ხოლო ჩვენთვის უცნობი. სამწუხაროდ ჩვენ ხელოვნებას ძლიერ ხშირად ექსპლუატაციას უწევთ. მისთვის სრულიად უცხო მიზნებისთვის. თქვენ იმისათვის, რომ თქვენი სილამაზე გამოამზეუროთ, სხვები კიდევ პოპულარობის, გარეგანი წარმატების ან კარიერის შექმნის მიზნით. ჩვენ საქმიანობაში ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, რაც მინდა თავიდან აგაცილოთ. კარგად დაიხსომეთ, რასაც ეხლა გეტყვით. თეატრი თავისი სპექტაკლის საჯარო სანახაობის მიხედვით ორ მხრივ ნალესი იარაღია. ერთი მხრივ ის ასრულებს საპატიო საზოგადოებრივ მისიას და მეორე მხრივ ახალისებს მათ, ვისაც სურვილი აქვს ჩვენი ხელოვნების ექსპლუატაციისა და კარიერის შექმნისა. ეს ხალხი სარგებლობს ზოგიერთების უცოდინარობით, სხვების გარყვნილი გემოვნებით. ისინი მიმართავენ პროტექციას, ინტრიგას და სხვა საშუალებებს, რომელთაც არავითარი კავშირი არ აქვთ ხელოვნებასთან. ექსპლუატატორები უბოროტესი მტრები არიან ხელოვნებისა. სასტიკი ბრძოლა უნდა გამოუცხადოთ მათ, ხოლო თუ ვერ შევძელით ეს, იმ შემთხვევაში უნდა გავაძევოთ ისინი სცენიდან. ამიტომ მიმართა ველიამინოვას. ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვიტეთ. თქვენ იმისთვის მოხვედით, რომ ემსახუროთ და მსხვერპლი მოიტანოთ ხელოვნებისათვის, თუ თქვენი პირადი მიზნებისათვის აპირებთ ხელოვნების ექსპლუატაციას. მაგრამ ხელოვნების კატეგორიებად დაყოფა მხოლოდ თეორიაში შეიძლება, ხოლო სინამდვილე და პრაქტიკა ანგარიშ არ უწევს მის დანაწევრებას. ისინი ყველა მიმართულებას ერთი მეორეში აზავებენ. მართლაც ხშირად შეხვდებით, რომ დიდი მსახიობები თავისი ადამიანური სისუსტის გამო ხელოსნობამდე იმცირებენ თავს, ხოლო ხელოსნები წუთით ჭეშმარიტ ხელოვნებამდე ამაღლდებიან ხოლმე.
იგივე მეორდება თითოეული როლის შესრულების დროს, თითოეულ სპექტაკლზე. ნამდვილ განცდათა გვერდით წარმოდგენის მომენტში შეხვდებათ ხელოსნური მანჭვა-გრეხვა და ხელოვნების ექსპლუატაცია. მით უმეტეს საჭიროა, რომ მსახიობმა იცოდეს თავისი ხელოვნების საზღვარი. მით უმთავრესია შეიგნოს ხელოსნებმა ზღვარი, რომლის იქით იწყება ხელოვნება. მაშ ასე, ჩვენ საქმეში ორი ძირითადი მიმდინარეობა არსებობს. განცდითი ხელოვნება და წარმოსახვითი ხელოვნება. საერთო ფონი, რომელზედაც ისინი ბრწყინავენ, ეს არის კარგი ან ცუდი სცენიური ხელოსნობა. კიდევ უნდა შეგინიშნოთ, რომ შინაგანი აღმაფრენის წამებში თავმომაბეზრებელ შტამპსა და გათამაშებას შორის შეიძლება ნამდვილმა ხელოვნებამაც იფეთქოს. საჭიროა აგრეთვე დავიცვათ ჩვენი ხელოვნება ექსპლუატაციისაგან, რადგან ეს ბოროტება შეუმჩნევლად შემოიპარება ხოლმე. ხოლო რაც შეეხება დილეტანტიზმს, იგი ერთნაირად სასარგებლოც არის და საშიშიც, იმ გზების მიხედვით, რომელთაც ის აირჩევს. როგორ ავიცილოთ თავიდან ყველა მოსალოდნელი საფრთხე, ვიკითხე მე, როგორც გითხარით, არსებობს საშუალება. განუწყვეტლივ ასრულებდეთ ჩვენი ხელოვნების ძირითად მიზანს, რომელიც შემდეგში მდგომარეობს. დაამუშავოთ პიესა და როლი ადამიანური სულის ცხოვრების ხატრულად ხორცის შესხმით და ეს ცხოვრება გადმოსცეთ ლამაზი სცენიური ფორმებით. ამ სიტყვებშია დამალული ნამდვილი მსახიობის იდეალი. შექმნათ პიესა და როლის ადამიანური სულის ცხოვრება. ხატრულად ხორცის შეასხათ ამ ცხოვრებას ულამაზეს სცენიურ ფორმაში. ამ სიტყვებშია დამალული ნამდვილი მსახიობის იდეალი. ტორცოვის ახსნა განმარტებიდან ყველაფერი გასაგები გახდა. ძლიერ ნაადრევია ჩემთვის სცენაზე გამოსვლა და საჩვენებელმა სპექტაკლმა უფრო ზიანი მოგვიტანა, ვიდრე სარგებლობა. მან მოგიტანა სარგებლობა, თითქოს მიმიხვდა ჩემს ფიქრებს არკადი ნიკოლოზისძე. სპექტაკლმა ნათლად დაგანახა თუ რა არ უნდა აკეთოთ არასოდეს სცენაზე. აგრეთვე ის თუ მთელი თქვენი ძალღონით რას უნდა ერიდებოდეთ მომავალში. საუბრის დასასრულს გამოთხოვებისას ტორცოვმა განგვიცხადა, რომ ხვალიდან ჩვენ შეუდგებოდით მეცადინეობას, რომელსაც მიზნად აქვს განავითაროს ჩვენი ხმა და სხეული. ესე იგი გადავალთ სიმღერის, დიქციის, ტანვარჯიშის, რიტმის, პლასტიკის, ცეკვისა, ფარიკაობისა და აკრობატიკის გაკვეთილებზე. ეს გაკვეთილები ყოველდღიურად გვექნება, რადგან ადამიანის სხეულის კუნთები თავისი განვითარებისათვის მოითხოვს სისტემურ, შეუპოვარ და ხანგრძლივ ვარჯიშობას. საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცსი, დიოგენე 2020 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში 2020 წელი.